Rubrica 10. Mikrofontan amjerat sofel Kirbalshi gaesaobra mosakhleobas adgilobrivebi chven jurnalistebtan svadasva problemaze saobroben. Танжи та гаджирებით როგორ ცხოვრობ თაბა შემოსავალი არაფერი არ აქვს ამ ოჯახს ამ სოფელს ახალგაზრდებისთვის არაფერი არ არის ხო არაფერი არ არის ახალგაზრდობა სულ გარბი სადღა ახალგაზრდობა ეხლა მე ახალგაზრდობა რომ ყავს მე ბახი წავიდოდი არ არის საბავშვო ბახი ზერჩი და ყავს ბავშვები ისევე წვალებით შვილი შვილები და ძალიან უნებურად წავა ჩემი შვილიც ამ სოფელს მაგრამ ასე სამდიხანს ატარებს ასე სხვა სოფელში მეჭებს რომ წყალი არ გვაქვს საწყალი წყალი დაგუწუტეს ეწყალი ხადარი ხადარ არის აგრაიქაი არ გუშინებს და აგრა თაკეტილებში გიჩის ბა წყალი საწყავი წყალიც არა აშ ვარაუდა ბა აი ხლა ცოხატავა ქვეით ბახში და წყალი არა იუდავალი ამ ამიქა წყალი და ეთეთ უნდა ხამ წყალს რომ დავალი არა წყალი არ წყალი მაგარ დაგუწყვე წყალიც აი არის წინაგარეში აი დღეობა და რაღაცა რო არის ან საფლავზე გასვლის დრო რო არის პოლიცია სანამ იქიდან უკანასკნელად ვინც არ ჩება ისაც არ წამოვა პოლიცია თავს არ ანებებს ისინიც შავდღეში არიან შულა ბაღებს ამბობთ თუ ის მიაკი როგორ გავალთ იქით აგრა წინაღარზე ისინი ვერ გადიან თავან ბაღებში თუ დაარღე ტყია და თვაველი წაგვიყვანენ თუ არა დაქარ ვინ ვერ დაგუშვებს აქ არ ხმოს არ ანგაფს აქ ჭვიან თავ არ ჩვენ ჩვენ ეგე კომპლექსები გას არაფერი ხარ არის მიზიარ მოდიან იჭერ თუ გადავლენ თუ არ გადავლენ ხორ დაგიჭერნე თუ გადავლენ დაგიჭერნე თუ რა იმისი გზა არის საქონლის გარბია გამორგე გაზი 3 კვირას 4 კვირა ერთ თვე შეტანილი მაგ გაზი მე ახალი სახლი გავაკეთე და გაზი არ მოუტანე ჯერა არა ესეც 40 დღე უნდა იჭადო რა ვიცი 40 დღე რა არის ხო ხო რომ მოიტანო დაუსლი მე თუ რა მე ვარ პენსიონერი კაცი და თქვენ რომ 25-ს გადიხდი და გამოგიყავდა. დღეს არ მოსულან ისე ბავშვილო. საბავშვო ბაღის ადარე რა, ემან დადგა რაღაც კარუსელები გაგს არ ვიცი. მე ჩემი თავითონ გამჭირებია ზამთარმის გაზიარება მაქვს. და დღესა ხვალა და რა დღეს მოსულან დღესა და ხვალა არ ვიცი.